საქართველო განაგრძობს დიპლომატიურ გარღვევას და დღეს ოფიციალური ვიზიტით გვესტუმრა უკრაინის ახლად არჩეული პრემიერ-მინისტრი ანდრეი ტიგიპკო. ვიზიტის მიზანს საქართველოში მიმდინარე რეფორმების განხილვა წარმოადგენს. ჩვენ საკმაოდ დიდი დელეგაციით ჩამოვედით და გვინდა თქვენი გამოცდილების გაზიარება. ხედავთ, რომ საქართველოს მიიღო წლების განმავლობაში რეფორმების გატარებით კარგი შედეგი. ეს ეხება ეკონომიკას, შინაგან საქმეთა სამინისტროში განხორციელებულ რეფორმებს. ასევე გვაინტერესებს, როგორ მუშაობს თქვენი საგადასახადო სისტემა, რადგან უკრაინაშიც ვაპირებთ სისტემის ცვლილებების გატარებას. ამიტომ ჩამოვედით, რომ გვინდა თქვენგან ბევრი რამ ვისწავლოთ. ძალიან კარგი ფაქტია ის, რომ ჩვენთან გატარებული რეფორმები მსოფლიოს სხვა ქვეყნებისთვისაც მისაღებია. აი უკრაინელები ცდილობენ რომ ჩვენ მოგვბაძონ. აი ეს ფაქტი მხოლოდ ერთ რამეზე მიუთითებს საქართველოს უკრაინაზე მაღლა დგას. მშვენიერი იდეა ქართული რეფორმების უკრაინაში დანერგვა. მაგალითად წაიღებენ პოლიციის რეფორმას, გაატარებენ მას უკრაინაში და შემდეგ ამ ქვეყანაში თავისუფალი ნების გამოხატვა აიკრძალება. კიევში აღარ გაიმართება ოპოზიციის მრავალათასიანი მიტინგები. მთავრობის წინააღმდეგ, რა თქმა უნდა, და თუ მაინც მოხდება, ასეთი შემთხვევა უკრაინელებს ვანო მერაბიშვილისგან ექნებათ მიცემული კონკრეტული ინსტრუქცია, როგორ უნდა იმოქმედონ სამართალდამცავებმა ასეთ სიტუაციაში. რაც შეეხება ეკონომიკურ რეფორმას, უკრაინელებს მოუწევთ ახალგაზრდა, ლამაზი და დიდი გამოცდილების მქონე მინისტრის დანიშვნა ეკონომიკის მინისტრად. ამისათვის მათ უნდა შემოიარონ ოკეანის გაღმა ყველა ქვეყანა, სადაც უკრაინული სათვისტომოები სახლობენ და მოიძიონ ისეთი უკრაინელი ახალგაზრდა ქალბატონი, რომელიც საუკეთესო დაამზადებს სლავურ პურს, რადგან მოზიდულ ინვესტორებს სლავური პურითა და მარილით გაუმასპინძლდეს. თუმცა ვფიქრობ, რომ ასეთი მინისტრის მოძებნა მათ ძალიან გაუჭირდებათ. უკრაინელებს რეინტეგრაციის სამინისტროს რეფორმაც უნდა გავატანოთ, მაგრამ სანამ მის განხორციელებას დაიწყებენ, რუსეთი უნდა აიძულონ, რომ მოახდინოს ყირიმის ნახევარკუნძულზე საკუთარი მოქალაქეების დაცვა. ამის შემდეგ კი უკვე ქართული რეფორმის განხორციელება უნდა დაიწყონ, რომლის ლოგიკური დასასრული რუსეთის ოკუპანტად აღიარება იქნება. გაზეთ რეზონანსში მეტად საინტერესო ინფორმაციას წავაწყდი. ირანელი მეცნიერი აცხადებს, რომ 50 მილიონზე უარი თქვა. ამ ინფორმაციამ ჩემი გუშინდელი გადაცემა და იქ გასული მიხეილ სააკაშვილის განცხადება გამახსენა. მინდა გითხრათ, რომ ჩემმა მთავრობამ გაყიდა ჭიათურ მარგანეცი, რომელიც ეკუთვნოდა ჩემ დიდ ბაბუას ჯიბუ აბაშიძეს. იცით, ამ ორი ინფორმაციის მიღების შემდეგ მგონი აუცილებლად უნდა გავარკვიოთ კიდევ რამდენი შთამომავალი ჰყავდა ჯიბუ აბაშიძეს და ხომ არ ჰყავს ჩვენს პრეზიდენტს ნათესავები ირანის რესპუბლიკაში. სოფლიოში ყველაზე ბედნიერი ხალხი სკანდინავიურ ქვეყნებში ცხოვრობს, ირწმუნებიან სოციოლოგები. 155 ქვეყნისგან შემდგარ რეიტინგში საქართველო 115 პოზიციას იკავებს. ჩვენთან გამოკითხულთა მხოლოდ 10%-ია ბედნიერი, 56-ს პრობლემები აქვს, 35 კი თავს უბედურ ადამიანად მიიჩნევს. საქართველოს ამ მაჩვენებლებით 6.2 ქულა ერგო, რაც პოსტსაბჭოთა სივრცეში ყველაზე სავალალოა. რატომ არ არის ხალხი ბედნიერი ამ ქვეყანაში? მაინტერესებს, რისთვის უხდიან ტელეკომპანია იმედის არაბ დირექტორს იბრაჰიმ იბნ არველაძეს ხელფას? იმისთვის, რომ ხალხმა უბედურად იგრძნოს თავი? ან თუნდაც რუსთავიორს რას აკეთებს? არ ვერ გავიგე. არა. მგონი მოუძებნე ახსნა ამ ფაქტს. შესაძლოა საქართველოში ჩამოსული მრავალრიცხოვანი შეშფოთებული ესე იგი დიპლომატების შემხედვარე სოციოლოგებმა იფიქრეს, რომ ხალხი უბედურია. შეეცდნენ სოციოლოგები. მე მაგალითად ბედნიერი ვარ. რა გინდათ ამ მთავრობისგან? დენიც გვაქვს და გაზიც. მეტეხთან ულტრა თანამედროვე მშვიდობის ხიდი აგვიშენეს და სტალინის ძეგლიც აიღეს გორში. ანუ რაც შეუძლია ამ მთავრობას, ყველაფერს აკეთებს. გუშინ გაიმართა უეფა-ს თასის შეხვედრები, სადაც თბილისის ვიტ ჯორჯიამ 0-6 დათმო შეხვედრა ჩეხურ ბანიკთან. დათმო რა? დაათმობინეს. ევროპის ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპის შეხვედრაში თბილისის ვიტ ჯორჯია ჩეხეთის ბანიკთან 0-6 დამარცხდა. ეროვნულ სტადიონზე ავსტრალიელი ფეხბურთელები დიდ სათამაშო უპირატესობას ფლობდნენ განსაკუთრებით შეხვედრის მეორე ნახევარში. აი რატომ მოხდა ეს? მოდით განვიხილოთ რამდენიმე ვარიანტი.
ბანალური ვერსია, რომ თამაში ჩვენმა ფეხბურთელებმა გაყინეს. ეს თავისთავად გამოირიცხება, იმიტომ რომ არ მგონია ახლა სპორტული პრინციპების დათმობა 100 ევროდ ღირდეს. ფინანსური პრობლემებიც უნდა გამოირიცხოს, რადგან ვიტ ჯორჯია პირდაპირ არის ქართულ ეკონომიკაზე მიბმული. ვერც იმას დავაბრალებთ, რომ ბიჭები კარგად ვერ თამაშობენ. ეს რა მათი ბრალია. კიდევ კარგად ერკვევიან ფეხბურთში ამ ქართველი კომენტატორების გადამკიდე. წვრთნელის ბრალიც არ არის. იმიტომ რომ აი ამ მატჩში ადამიანმა მართლა მთელი ჯიგარი ჩადოდა, აი მე კი რაღა უნდა ეკნა. მოკლედ, ლოგიკურად და გამორიცხვის მეთოდით თუ ვიმსჯელებთ, ერთადერთი დამნაშავე ისევ და ისევ ფორტუნა გვრჩება. ალბათ ამჯერადაც ეგ არ გვწყალობდა, თორემ ვიტ ჯორჯიას ვიღაც ჩეხებთან წასაგები რა ჭირდა. სტიქია უკვე ჩვენს პარლამენტშიც მძვინვარებს და ამის გამოისობით სხდომა ჩაიშალა. სხდომაზე სახალხო დამცველი ანგარიშს აბარებდა პარლამენტს. დია პარლამენტში წვიმდა და ამ დროს დავით ბაქრაძე მესიჯობდა. ჩემი აზრით, ბაქრაძე ჩემს პრეზიდენტს წერდა შემდეგი შინაარსის მესიჯს. მიშა, ორი ამბავი მაქვს, კარგი და ცუდი. კარგი ის, რომ პარლამენტში წვიმის წყალი ჩამოვიდა და ოპოზიციას დაესხა. ხო, და ცუდი ის, რომ ესენი თუ გაცივდნენ, მერე რა მოусმეს ამათი ჯანდაცვის ახალ პროგრამას. მოდით კიდევ ერთხელ ვნახოთ ეს კადრები და გავარკვიოთ, აი საიდან ჩამოვიდა პარლამენტის შენობაში წყალი. მე ბოდიშ ვიხდი, მაგრამ მაინტერესებდა, აი ეს ბზარი იყო აქ თუ არა. ჩვენს პარლამენტში სახალხო დამცველი ისე არ ქუხს, როგორც წვიმს. რა სამწუხაროა, რომ ჩვენს პარლამენტში ყველაზე საინტერესო ამბავი წვიმის ჩამოსვლა. დიახ, როგორც ჩვენი მეგობარი ბერნარ კუშნერ იტყოდა, adieu. ეს გახდათ ყოველდღიური გადაცემა, ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. ნუ მიიღებთ სხვა აბებს.